მოგესალმებით. ეს არის სამხრეთის კარიბჭეს გადაცემა მეურნე, მე მისი წამყვანი თინათინ ზაზაძე ვარ. სამცხე ჯავახეთში 67 მოქმედი საკალმახია. აქედან 11 ახალციხეში, ურავლის ყაზია გაშენებული. რატომ არის საკალმახე მეურნეობა ასეთი პოპულარული და როგორ უნდა მოვაწყოთ? ამ საკითხებთან დაკავშირებით დღეს ჩვენ დღევანდელ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ახალციხის საკალმახეს დირექტორთან, ბატონ დავით მოდებადესთან ერთად. მოგესალმებით ბატონო დავით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენს გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. რამდენი წელია, რამდენი წლის წინ დაიწყეთ საკალმახე მეურნეობის გაშენება და საიდან გამიჩნდათ ეს იდეა? არა, გაშენებული იყო საკალმახე მეურნეობა 1984 წელს გაშენებული, მაგრამ თუ მოხმედოთ ისე და 4 წლის უკან მოვკიდეთ ხელი და დაიწყეთ 0-დან ის რა, 0-დან დაიწყეთ და მოვედი საქანდე რა, ისე რომ ვიდიოთ ნელა. უფრო მეტი შეგვიძლია, მთლიანად შეგვიძლია დავწერთ, მაგრამ ცოტა რეალიზაცია კი. და მე მგონი მაგასაც შეიძლება ალბათ. აკლავ სტუდიო კიდე რაღაც ოქროსფერი კალმახია და მაგის მომრავლებას. ბაკ უკვე სამოდენი მოდედაცები და თანაც ვიყოლება. საშანაც გამოვიყვანით გავგარეთ, მაგრამ ბევრი არის. მომავალში ნორმალურად ყველაფერი. კაცი ეხება ვიციტას ნორმალურად სამოხკავს. ანუ თქვენ თვითონ აწარმოებთ, ხო? თვითონ აწარმოებთ, თვითონ ყავს დედაცები, თვითონ იწევთ ფილის, თვითონ ეს ალბათ ვაპირებს დაწესას და ნახოთ როგორი იქნება ბაზარი. რა პროცედურებს გაგიხართ? თევზი რატო ამოყავთ? თემი ამოყავთ, რომ გამოვიყვანოთ ლიფსიტა. ანუ ეს არის დედათევზი და ამ დედათევზიდან ვიღებთ იკრას, ფირიც. შემდეგ დედათევზის შემდეგ მამალი თევზით განაყოფერებას უკეთებთ. ნახევარსაათი მე როგორ სიგნალში განახებთ მე სადღაც. ну нахер сачи хтеба განაყოფიერება და შემდეგ ირეცხება კატრულ ფერეკას ეტებში ძელიძაში ერთხელ ხდება ვიწებ თებერვი შუა რიცხვებიდან და ვამთავრებთ უკვე რა ეს პერიოდია თაგას მოგვისარით ora ვერ ნახავთ მომავალში აი მაზის რო გაფუჭებული არ იყოს ნახოთ ზოგ თულები აქვს ისეთი რო გაფუჭებულია და შიდრო არ აერიოს რა იმაში ახლა ფაროში გამოიყენება? კი, კი, გამოიყენება ჩვეულებრივად. ახლა შეიძლება 1001 დაზიანდეს რაღაც, მაგრამ გამოიყენება ჩვეულებრივად მომავალ წლისთვის ზედა იქნება ისე. ეხლა რა პროცედურაა? სპერმას ვიღებთ, რათა რო გავანაყოფიეროთ ის ფირითი რა. ესეც უკვე წინასწარ არის, ხომ შერჩეული ეს? კი, კი, ეს მამალი თევზი წინასწარ შერჩეულია. ამას თავის ხანდაზმულობა თუ არ ქონდა ახლა სამი წლის მაინც უნდა იყოს. ახლა აი განაყოფიერებას ვაკეთებთ. აი ვური ვური. ნახევარსაათი ვაწყობთ იქ სიგნალში. რო მოხდეს განაყოფიერება. ნახევარსაათის მერე ვრეცხავთ და შემდეგ ვაწყობთ კასეტებში და 40-40 დღის მერე ვღებულებთ ლიფსიდას. კილოში არის 10000 გათვალისწინებული და გამოჩეკვით რამდენი გამეჩიკება იქ ღერთმაიზის ახლა. მაგრამ არა, ხო, ფირითი არის 10000 წელი საავარაუდოდ. დაკლები მეტი ახლა 500000 გააჩნია, ზოგი სხვილია ფირითი და შეიძლება 500-1000 დაკლები იყოს, ზოგი წვრილია, მაგრამ სხვილი ფირითი უკეთესია. ში შემთხვევაში რამდენი ჩეკება ხოლმე თქვენი გამოცდილებიდან? აი ამოდენით რამდენი? ვერ გაიგე, ვერ გაიგე, იმიტომ რომ ხან ამიძია, ხან წყალზია, ხან კლიმატზია დამოკიდებული. ეხლა ის სპერმა რომ მიოჩით, ნახევარსაათის მერე ეს უკვე განაყოფიერდა და უნდა გაირეცხოს. გასუმთავდეს. აი მაგალითად ის თეთრი რამე. შეიძლება კიდე რომელიც გაფუჭებული ის არის ახლა გამოდის. აი თეთრდება. ფირითი და იმას ვარჩევთ, რომ შეიძლება იმაში კასეტებში და ის თეთრები გაფუჭებულია და ისინი გამოდის. გამოსვლის პერიოდი სხვაგან განახლდება. აი გამოსულები უკვე. ამას ალბათ დარჩენილი აქვს 7 დღე. როგორც შეგვიძლია თავიდან ხოლმე არ სამჭის. ეხლა ახლა უკვე დაიწყეს აღება ამ მათ საკვები. ესენი უკვე იღებს საკვები. კი, ესენი უკვე 1-3-4 დღეა დავაწყებია საკვების აღება. მაგრამ თუ თავისი ფუშტულაგია გაი თვითონ ფირით მუცელზე და იმით იყვება და ხდება ამ ხელზე და მე უკვე მეჩვევა ჩამას. თუ მაინდა ჩამენ უკვე. აი სპეციალურად იყიდებ ეს შემოტანილი გვაქვს გერმანიიდან. ერთი 12 კომპონენტი აქვს.
ძლის ისა თევზის ძლის ფნილია რამეები და ბევრი რაღაცებია ში ისეთები რომელიც სპეციალურად ამისთვის არის გათვალისწინებული ანუ კილოგრამის 18 ლარი არა ბევრს არ ჭამო მე ეს ამდენი უნდა აჭამო მე ნელა უნდა უზარდო უზარდო და ახლა ესერი რაღაც პატარები არის ყოველ ორ საათში უნდა აჭამო მე გადაგყავს 3 საათში რო წამოიზდებიან 2 გრამის მე როცა დიდები არიან მე ვაჭრებ ფეში 3-ზე საფულის ფეში 3-ში თეს ძალიან არ ჭამს ნელ-ნელა იძირება მაგრამ უკვე ესე არიან გააქტიურებულები რომ მაგას ვეღარ გაასწრებ ახლა მას ჩვენ ჭამას ვასწავლებ ერთი ხუთი დღეს 6 დღე მაინც მოუნდებით ამის იმ დენ დავადება უშტება თქვენი ამ სოფლიო ვერამე იცი და რა გიყვენ ამერიკელები გერმანელები იყო სპეციალურად ჩამოსული არის ისეთი დავადება ახლა ახალ-ახალი დავადებას ბაქტერიები ძირითადად ერევა ახლა ამ ბოლოს ჰაერიდანაც კი გადავიდა გასულ 2 წლის უკან იმაზე და მაგაზე იყო თელის მაგალითად გორის გორში დიდი საკალმახეებია იქაც და იქ თბილია წყლები და უფრო მეტი დაავადება და უფრო მეტი საშიშროება ვიდრე ჩვენთან. რა გითხრა ახლა წითელქასა თუ ძახიან, ძირითადად პარაზიტები ლაყუჩებში უჩნდება, ფარფლები ფარფლებში უჩნდება და უჭამს ფარფლებს. ხდება რა ფარფლები. ახლა ხო ამის 1000-ნაირი ისინი გვაქვს ახლა. ძირითადად არის ბრილიანტის მწვანეს უძახიან რა. მაგის ადრე მალახიტი იყო გამოიღეს მუშა მიდან მოქმედებიდან მაგას უშვები დიზინფექციას ვაძლევთ ვაძლევთ ქლორამიდი არის და არის 1000 ჩამონათვალი ახლა მაგას ტექი მიყვავს და ეს უფრო ხედავს ჩვენ ზოგადად მაინც ვიცით რომ დაბროს ახლა ყოველ დღე ვასუფთავებთ ამავს ჩვენ ამას სპეციალურად ისე ვასუფთავებთ შლანგებით რომ ძირზე ვიღებ გადმოდის წყალი და მოყვება თევზი მის ბაგი რაღაც ფრილივით ის და იქ ჩება უკან ვაბრუნებ ეს ყოველ დღე რო არ დასუფთავდეს თავის მონელებული ნაკვებს ჭამს და ის წამლავს კუჭიდან წყლების დაავადება ეწყება და ასე აი ახლა უგრეში შიგნით არის 1-2 წალი მკვდარი ეს აუცილებლივ დღეს უნდა ამოიღო თუ არ გაიხწნას რო არ გადაედოს არაფერი და ასე არის ყველაფერი კი დავადება ზოგი ბევრი წავს კიდე იმიტომ ხდება და ზოგი დაავადებით ამას მე ვიღებ ასუმთავ და კი არა იმდენი ხდება ხოლმე ხანდახან ხო ხო აი სტანდარტები როგორია ქასე პატარა აუს და ახლა რამდენი რამ უნდა იყოს აი ეს ამდენი ზგინა ინფლაგაგეთ თავარია რამდენ ჩათავში ეს ახლა 15 მეტრი არის მან დებეთი წყალის უნდა იყოს რომ ჟანგბადი კონდეს თუ ჟანგბადი არ ექნება ყველაზე დიდი ის არის სიმტერი თუ ჟანგბადობით ჯობია მაგ ძირს დააგდო და იწოცხლებს კიდე გამოდენი მეწუთი და ჟანგბადობით წყალში უფრო მალე ხდება აჰა ჟანგბადი ეწოდება გამდინარე არა გამდინარე წყალი ჩადის იქნება ფუშტულები ხარ ჟანგბადი თან ახალ ახალი წყალი და იცვლება გადის ის შემოდის თუ ჟანგბადს თვითონ წყალი აწუდეს ეს უკვე მოიწველა ეს თევზი და უნდა დაბრუნდეს გარეთ აუზში სხვა არაფერი ისეთი გაცხოვება აქ ახლა რომელი თევზია ძირითადად რატომ შეირჩათ ის არტყელა კარმახი და არა სხვა ჯიშის უფრო ადვილად ეგუება ჩვენს გარემო პირობებს? ასეთ ცისარტყელას უძახიან მაგ კალმახს და ეგ არის კალმახი ეგ არის არის მაგრამ რაღაც განსხვავებებია ვითომ მაგრამ შედანაცვლებია მაგისთვის და არ ვაცხოვრებ ერთ ეგ იმაში გადის ეში ამას სამჯერ ვაჭრებ საკვებს თავის დოზები აქვს ახლა გააჩნია სიდ რამდენი იქნება რაოდენობით
ამაუში რამდენი თევზია ეხა და რამდენი ჭირდება საკვები დღეში? დღეში ამას ჭირდება თითქმის 10-15 კილო. 10 კილო 15, ახლა ამაში ცოტა არის რაოდენობით. 24 მეტრი არის. 150 კვადრატული მეტრი არის ერთი აუზი. ყველა აბსოლუტურად სტანდარტულია? სტანდარტულია, 2-3-ის გარდა ის 2 და თავში დანარჩენი ერთი სტანდარტია. სტანდარტული აუზია სულ. დაახლოებით რამდენი ტონა ხელზე გაყოლა? რამდენი რეალიზაცია და რამდენი კლიენტი გვეყოლება, იმდენს შეძლებს გავზარდოთ. ისე წელიწადში შეგვიძლია 25 ტონამდე რა. მაგრამ რაღაცებს გვირდებიან და თუ გეიხსნა გზა და გევით ევროპაზე, შეგვიძლია 70 ტონას ვაწარმოოთ. ძირითადად სადაც აღებთ ეს პროდუქტს? ადგილობრივი ბაზარი, რესტორნები. ადრე თბილისში ჰქონდა რეალიზაცია, მაგრამ ახლა თბილისი გორი და ისინი ამარაგებენ იქარი ახლოში და აზრია და ჩვენ ჩატანას, იმიტომ რომ ჩვენ მეტი გვიზდება. ყოველდღურად აქ დაახლოებით რამდენი ადამიანი მუშაობს იმისათვის, რომ თევზს ყურადღება მიექცეს? 6, 7 და ალბათ რო დავტვირთავთ 15. ეს 15 ცოტა არ არის. და ის ლიფსიტები, რომლებიც თქვენ ყავთ გამოყვანილი, აქ როდის გადმოიყვანეთ აუზებში? გადმოვიყვანთ ერთვეში. ერთვეში აუზებში გადმოვიყვანთ და ალბათ საახალწლოდ სარეალიზაციო გვეყოლება უკვე გამზადებული. ყველა არა, მაგრამ განსაკუთრებულად არის იქ. აი როგორც თქვენ თქვით, ყიდულობთ საკვებსაც, ხომ? ჯდება მოვლაც რაღაც გარკვეული თანხაი. თვითღირებულებას თუ ფარავს და აი რამდენად მომგებიანია საერთოდ? ფარავს თვითღირებულებას. მაინდამაინც დიდი მომგებიანი არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში და დამგებიანიც არ არის. დაგებოდეც არ ვართ, მაგრამ მომგებიანი მაინდამაინც ახლა, იმიტომ რომ საკვები ღირს ძალიან ძვირი. ალბათ 4 ლარი და 4 ლარი ნახევარზეა ეს კილოგრამი და ეს ცოტა არ არის. თანხებთან არის, ფინანსებთან არის ყველაფერი დაკავშირებული. მე ყველაფერია, კომუნალურია, მუშახელია, ყველაფერი, ყველაფერი და ისე რომ ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი გადაცემის დრო იწურება, ბოლო ერთ შეკითხვამდე დაგისოთ, რას უსურვებით და ურჩევდით დამწყებ ფერმერებს, რომელსაც უნდა რომ ეკალმახეობას მიყოს ხელი? მოასწრონ, თუ არ ადგილები აღარ იქნება წყალზე და მოასწრონ ჯობია. არ არის ცუდი საქმე. თვილა ყოფნას ხო? შექმნია რაღაც პროდუქციას და ახლა გეიხსნება ალბათ ევროპის ბაზარიც და რაღაცას აპირებენ, რაღაც ქართლის დათმას რამე და იქნება, ცუდი არ იქნება. ყველას ვუწყობ, რომ მიხედოთ, ვისაც ხელეთ იფება და დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დღეს ჩვენ საკალმახე მეურნეობაზე ვისაუბრეთ. ჩვენი გადაცემის სტუმარი ახალციხის საკალმახეს დირექტორი დავით მოდებაძე იყო, რომლის კომპანია ყოველწლიურად დაახლოებით 25 ტონა თევზს აწარმოებს. ეს იყო გადაცემა მეურნე. მე ორი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის.